Vítam, prezentácia Galovinu a novým ročným projektím Athena Tma Tides for Tech Embrace Station. Myslím, že máte všetko, ktoré vyčujem Kušín Dávice, keď boli, ak by bol Mieria sám na to všetko, to je sa nechci, tam máte to byť všetko dovolná, o hlosti, ešte ako tredy bude chleba, a keď je územ, možná tým zvedí, když si pačujú, a môžem spať. Tady nám mohlo káva pýtať, mohlo by mohlo vás, sopadať, regulujú tam dáre by strategii sada, my sám mohlo firma tam. Takavši rabit, tam projekti smizane ya, mohala bir çarpılı biz gazileri var, regionu da adlı bu ilan tarifi sosyası bir şey. Tanım da orçalı da olaylar. Sarjan da bol stadiazea samokhlo gegma am stadine gamo gamdinare to sheikhla samokhlo gegma degen damtarebis romelis ari samtsoze dakuni es ari piloturi proekti vinaidan region strategia sakmao zogadi khasiatis ari da albat naqovani om sharaferia zogadi khasiatis unda ikos tumsa samtsoze samokhlo gegma romelis aris sakmao ambitsiuria minda vitkhrat da ratu მუნიციპალიტეტის მაგალითზე ამას განვიხილავთ, დაახლოებით 65 პროექტი პროექტია ამ კაპიტალური მასში. აქედან ამ 65 პროექტიდან 7 პროექტი უკვე 5 პროექტი უკვე სამუშაოებზე გამოცხადებულია ტენდერი, ასე ვთქვათ, დასრულებულია და 5 პროექტზე უკვე ან ხელშეკრულების გაფორმების ეტაპზე ან დასრულებულია. მესამე სკოლამდე ტროტუარი არის გაკეთებული. İm skolis mere uge İngiliz xaris. Trotuarebi aghar aris, esa izveri ta qolas tavisi rats ar gaketebulis. Tu aris aseti rame gatvalisinebuli. Akha me piradat vatsdebi tsinaamdegobas meugle mqars shezmduli shesazlebis. Es etlit veranairat ver gadaadgirdeba trotuarze. Gadi shua kuchashi trasashi ta ta rogori trasaze da rogori mozraoba qola mitsi. Anu fiziku ar sheuzlia mas. Khalas vidichi izdeba 60 მილიონიანი საკანონზე წლების რეაბილიტაციის პროექტი და 70 მილიონიანი პალმარეს წლების რეაბილიტაციის პროექტი. ჯამში ეს არის 70 მილიონი. წელასთან უნდა ამისთვის მოსახლეობა იყოს მზად, მე ყოველში ხო ძალიან ძვირი მაგ ამაზე კარი კამპანია გაკეთდეს. ეს ძალიან რისკანანსი რისკია, რომ ორი წლის განმავლობაში გზას რო არ დააგებ ქალაქში, ეს არის საკმაოდ დიდი რისკი ხელისუფლებისას. მაგრამ ჩვენ ამ რისკს წავედით ამ მოშოვთან მიმართებაში და ამდენი არის რომ დღეს ეს ჩვენი ფულია, ხო? დღეს რო გადავაგოთ, ვიცით რომ მომავალს ეს გადაიჭრება. გავანდალე შეხოდრას მიზანი იყო რომ საზოგადოების მიგვეწოდებინა ინფორმაცია რეგიონში განსახორციელებულ პროექტებთან დაკავშირებით, თუ რა ეტაპზე არის, რა პროექტები ფინანსდება ამის შესახებ და საზოგადოებისგან მიგვეღო ინფორმაცია რამდენად არიან ისინი ინფორმირებული და ჩართული ამ პროექტებისა და პროგრამების დაგეგმის პროცესში. საზოგადოება სამწუხაროდ ნაკლებად არის ინფორმირებული თუ რა პროექტები ხორციელდება რეგიონის მასშტაბით. აგებულისმება რეგიონულ განვითარების სამოქმედო გეგმის ფარგლებში განსახორციელებული პროექტები და შესაბამისად ჩვენი პროექტის ფარგლებში ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით რომ საზოგადოებას მივაწოდოთ პირველ რიგში რეგიონში განსახორციელებული პროექტების შესახებ ინფორმაცია და მომავალში მოვახერხოთ მათი ჩართულობა სამომავლო დაგეგმილ პროექტების დაგეგმის პროცესში და შემდგომ უკვე ისე განხორციელების პროცესზე მონიტორინგის